ნუ იმას ვფიქრობ, რომ ამდენი გამოცდები წესეთა უნდა ჩატარდეს მასშტაბების და იმიტომ რომ საკმარისი დონე აქვს და მე მგონია უფრო პოლიტიკური საკითხია რა. Ну, შეიძლება მასშტაბების აი რაც თქვით 95% სხვა ჯგუფის ხარეს იყო და რომ მოხდა არჩევნები და სხვა ჯგუფმა გაიმარჯვა, იმიტომ 12 არა. აქამდე თქონდათ ცოდნა, ეხლა რატო დაეკარგათ? თემიაც ეს რომ დიდი პროცენტი ჩაიჭრა გამოცდაზე გამოიწვევენ, რომ ანუ არაკვალიფიციური მუშახელი იყოს კერძო მასშტაბების კარტელაში და ჩემი პრადი გამოცდილებიდანაც ამბობთ, ანუ ზოგიერთი მოწებული ისეთი, რომელსაც ანუ საერთოდ არ მუშაობდა სკოლაში. ალბათ იყო საკითხები ძლიერი, რომ ვერ გამოიწვევს. და მომზადების ისე მე მგონი მაღალი დონე იყო, მაგრამ რაღაც იყო შემთხვევაში, შეშალაც. და ვიცი, მე ასე ვფიქრობ. ტესტები იყო საკმაოდ რთული და მე კიდე აი გადამზადება ტრენინგები აუცილებელია მასწავლებლებისთვის. სპეციალობებში მაგალითად წელს არ იყო. მე მაგალითად 5 ქულა დამაკდა, მაგრამ უბრალოდ შეუძლებელი ნამდვილად არ იყო. მე თვითონ დაუშვირა რაღაც შეცდომები, გადავყევდი პატარა ქულიანებს და ძიძებზე დრო აღარ მეყო და ვიცი, კი შეიძლება და ნამდვილად დამეწერა. მე შემიძლია საკითხები იყო გარკვეული, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობა მასწავლებლების და არ ქონდათ ან ჯერ ესეთი შესაბამისი დრო თუნდაც და თან პრაქტიკა. ბევრს პრაქტიკა არ ქონდა და ისე იყო გამოცდაზე გასული. უპრაქტიკოდ. და ჩემი აზრით მისთვის ძნელი იქნებოდა ეს გამოცდების ჩაბარება. მეც ვარ პედაგოგი, ვაპირებ გამოცდაზე გასულას და შესაბამისად ჩემზეც აისახება მომავალში ამ გამოცდების შედეგები. პრაქტიკა არ მაქვს და ისე ვაპირებ გასულას გამოცდაზე. რა ვიცი, როგორ გითხრათ, შეიძლება რამე რთული იყოს, შეიძლება რა ვიცი, უცოდინერობის პრალიც რაღაც. ჩემი აზრით იმან გამოიწვია, რომ დღევანდელი მასწავლებლები და ლექტორები, ანუ სხვანაირად სწავლობდნენ თავის დროზე, როდესაც გახდნენ მასწავლებლები, სხვანაირად ცოდნით გახდნენ და დღეს ისე შეიცვალა ეს ტესტები, რომ სტუდენტები და მასწავლებლები შეერაბარებენ და ანუ უცხოა უბრალოდ. ან ცოდნის გამო არა რო არის ცოდნა. წელს შესაძლოა ტესტები შეიცვალა, მე მაგალითად არ ვიცი, ან არც შაშანა ვიცი რა იყო და არც წელს.